მაქსიმალურად მოკლედ თქვა ეხლა რომ ესე იგი ხდება რა ნახეთ სოფლიო პატრიარქი ხდება ათინაგორა ეს ადამიანი ვინ არის აუცილებლად უნდა ვთქვათ რომ წარმოვიდგინოთ რა არის ამ ყველაფრის სათავეში ათინაგორა არის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე პრეზიდენტ ტრუმენის მეგობარი რომელიც გამორჩეული იქნება დაქვრივებულ სოფლიო საპატრიარქოს ტახტზე და რომელსაც ამერიკის პრეზიდენტის თვითმფრინავით ჩააფრენენ თურქეთში. მიიღებს თურქეთის მოქალაქეობას, დატოვებს ამერიკის მოქალაქეობას, მიიღებს თურქეთის მოქალაქეობას და რას აკეთებს თავარი ესა? 1964 წელს თუ არ მეშლება, ათინაგორა მთელი ეკლესიის საწინააღმდეგო მთელი კანონების დარღვევით აკეთებს რას? ანათემას უხსნის რომის მწვალებლურ შესაკრებელს. არავის არაფერს არ ეკითხება, სამმხრივად ხსნის ამ ანათემას. თითქოს ეს არაფერი არ არის. თითქოს ეხლა ეს ანათემა რა არის ცუდი ეხლა ადამიანს ანათემა. რაც ქვია კაცო? მოციქულთა მეათე კანონი ამბობს რომ ვინც ილოცოს მწვალებელთან ერთად თუნდაც სახლში უზიარებელი იქნეს. განყენებულთან ერთად ვინც ილოცოს და ამის განმარტებლები ყველა ერთობლივად არავინ სხვანაირ განმარტებას არ აძლევს. რას ამბობს იცით? რატომ უნდა დარჩეს ესეც უზიარებელი ეკლესიასთან თუ ვინმე მწვალებელთან ერთად ილოცებს? იმიტომ რომ მათთან ლოცვა ნიშნავს მათ განყენებელზე ბრალის დადებას, რომ ესე იგი ისინი უსამართლოდ იქნენ განყენებული. ახლა წარმოიდგინეთ ათინაგორას საქციელი ვის აყენებს ჩრდილს, ხო? ვინმე უბრალო ადამიანებს კი არა, თელმა ეკლესიამ მოახდინა 1054 წელს, როდესაც ეს თქვა სქიზმა მოხდა და ისინი ფოტი კონსტანტინეპოლელი, მარკო ზეფესელი, გრიგოლი პალამა, მთელი ეს თქვათ უზარმაზარი წყება უდიდესი წმინდანებისა, რომლებიც არიან სვეტნი და ბურჯნი მართლმადიდებელი რწმენისა, ესენი ამ ადამიანმა 1960 წელს ესენი არ იყვნენ საერთოდ. ეს ამათ შეეშალათ. იხდით ესენი ცუდი ადამიანები იყვნენ. ამას ნიშნავს სხვას არაფერს. სხვანაირად ამ კანონის განმარტებლები ამას გულისხმობენ, რომ ესე იგი შენ როდესაც მასთან ერთად იზიარებ ლოცვას, მასთან ერთად გეხარ, საუბრობ, მე არ ვამბობ ჩვეულებრივ ადამიანებს საუბრობს ახლა. შეიძლება კათოლიკე მეგობარი გყავდეს კაც, ამაზე არ არის ლაპარაკი. ეს ნიშნავს, რომ შენ მის მბრალდებელზე იძახი, რომ ის იყო ესე იგი მტყვანი, მიხვდით? და მსოფლიო პატრიარქთა მთელი ეს წყება ამას ემსახურება აქედან მოყოლებული. მეც არაფერს. ანუ ხალხს ისტორია რომ არ ახსოვს, სამწუხარო და არ იცის, იმ ხალხის მოტყუება ძალიან იოლია. გახსოვთ ხო ილია ჭავჭავაძის აქ საოცარი სიტყვები ერის გარყვნაო როდის იწყებაო როდესაც იგი ივიწყებს თავის და საუბედუროთ თავის ისტორიას და ნახეთ თუ ვის ემსგავსებაო ბოგანო კაცო ვინცო ვისაც არავინ არაფრად არ ჩააგდებს არ იცის საიდან მოდისო საერთოდ და ვინ არისო ხო ეს არის მთავარი ილია ჭავჭავაძე უდიდესი მოაზროვნე იყო ეს ტყილა კი ეს ეკლესიასაც ეხება ნახე ხალხს არ ახსოვს ეს ისტორია არ იცის სამწუხაროდ და გონიათ რომ სიყვარული, ერთობა, მშვიდობა, თავისუფლება, რაჯობია კაცო ამას ყველა მშვენიერია, მაგრამ ამ საფარქვეშ რომ ლანძღავ იმათ ვიზეთ შენ დგეხარ, შენს მამებს, ვინც სისხლი დაღვარა, ხო შენთვის, ეს ამას არ გეუნებიან, იმას არ გეუნებიან, კათოლიკეებთან ურთიერთობა კარგია, რომის წმინდა საყდარი ვიძახით ეს, კაცო მოდი ერთი წამი დაფიქრდი ათონის მთაზე რომ შევიდნენ ეს კათოლიკეები და რომ დაწვეს ბულგარელი მონაზვნები იმისათვის რომ კათოლიკობა არ მიიღეს კოშკში გამოწვეს ივერონის ბერები რომ დაატყვევეს მოხუცები რომ დაახრჩვეს წყალში და ახალგაზრდა ბერები ვის მიყიდეს იცით მონებად ებრაელებს სხვას კი არა ებრაელებს მიყიდეს სპეციალურად მონება. ესეთი ისტორიები რამდენი შეგვიძლია იცით გავიხსენოთ. ამას ბუდისტს არავინ არ იხდის. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. ჩვენ კათოლიკებთან ერთობა უნდა გქონდეს. როგორ? რა ზნე შეიცვალეს? არავითარ შემთხვევაში ამას არ დავიჯერებთ, ხო? და აი მინდა უბრალოდ წაგიკითხოთ, რომ არ გეგონოთ, რომ ეს ჩემი ნააზრევია, რომ ეს ადამიანები წმინდანებს
ესე ვთქვათ, ცუდად მოიხსენიებენ, ხო? შეხედეთ. ეს არის მისი სიტყვა, რომელიც ოფიციალურად ჟურნალში არის, სოფლიო საპატრიარქო ჟურნალშია ნახეთ, რას ამბობს ის, ანუ კათოლიკებთან ერთობას და აი ამაზე საუბრობს, ეს საჭიროა და აუცილებელია და ნახეთ რას ამბობს. ჩვენი წინაპარი მამების მიერ ჩვენთვის დატოვებული მემკვიდრეობა დანაწევრებული ყოფის სახით, გამოწვეული ბოროტი გველის უგუნური მიზეზით. ამჟამად იმყოფება სამართლიანი მსაჯული ღმერთის ხელში. ჩვენ აღვავლენთ ლოცვას ღმრთის წყალობის მისაღებად. ჩვენ ასევე მის წინაშე გვაქვს ვალდებულება გამოვასწოროთ შეცდომები. რა ვიზი არის, ვინ არიან ეს წინაპარი მამები? კიდევ ესენი არიან ის წინაპარი ფოტი კონსტანტინეპოლელი, გრიგოლი პალამა. და შეცდომები ჩვენ დავუშვით. მარკოზ ეფესელი. მარკოზ ეფესელი რა დღეში ჩააგდეს? ეს ადამიანი იძახის რომ ეს ყველა წმინდანი, ვინც ახლა მე ჩამოთვალე და სამწუხაროდ ჩემი ცუდი მახსოვრობის გამო კიდე მეც ვერ ვიძახი. ესენი ყველა ბოროტმა გველმა შეაცდინა და თურმე ამ წმინდა ადამიანს ბართლომეს ესეთი ცუდი მემკვიდრეობა დაუტოვეს. აი წეღან ვამბობდი რომ არ ვანგრევთ ჩვენ. ეს ადამიანი ანგრევს. და იმაზე უნდა რაღაც ახალი საშენება და ეს უნდა სასწრაფოდ უნდა მოვიკვეთოთ. და ეს მამები ნახეთ, ეს მამები ხო არიან ბოროტი გველის მიერ შეცდომილები, რომელმაც თურმე დაგვანგრიეს. ახლა ერთი წამი მინდა წაგიკითხოთ როგორ მიმართა მან პაპს. შეხედეთ, რა შეუგნება? კურთხეულ არს მომავალი სახელითა ოფლისად. ეს სიტყვები უფალზეა ნათქვამი. და ბართლომემ ამ სიტყვებით მიმართა წვალებელ პაპს. წარმოიდგინეთ. კიდევ ვიმეორებ, ჩვენი ეკლესია ამას კითხვის ნიშნებს არასდროს არ აყენებდა და ჩვენ მართლმადიდებლობის ზეიმზე გვაქვს წესი მთელი, რომელსაც ანათემის წესი ქვია. მთელი მსოფლიო სამართლმადიდებლო ყველა მწვალებელს თითოეულად ჩამოთვლის და იძახის, რომ წყეული იყოს ეს და მისი მიმდევარი ეს და ბოლოს რომ არავინ გამორჩეთ. ეს ჩვენც გვაქვს შიომღვიმის მონასტრის განგებაში არის მართლმადიდებლობის ზემს როგორ აღნიშნავდნენ. ბოლოში წერია და ყველა მწვალებლის საუკუნო იყოს შეჩვენება. ანუ ვინმე არ გამოგრჩესო. ამას იმიტომ კი არა ვინმე ეზიზღებოდა წმინდა მამებს, არა. მრევლი არ დაიღუპოს, დარგზას არ გაყვეს, ამიტომ ცალსახად ვამბობთ ეს ადამიანი ბართლომე რომის პაპს ერთ-ერთ შეჩვენებულ მწვალებელს და მწვალებელთა შესაკრებლის მთავარს, რომელზეც წმინდა სიმეონ ღვთისმეტყველი ამბობს თუ არ მეშლება რომ ყველას ერთად არ გაუკეთებია იმდენი ცუდი მართლმადიდებელი ეკლესიისთვის როგორც პაპმა. წარმოიდგინეთ. რომელზეც მარკოზ ეფესელი ამბობს რომ არავინო, არა თუ კათოლიკეები, უნიატიო ჩემს დასაფლავებაზე არავინ მოვიდესო. არაფერი მინდა მე მათთან აი ამაზე ამბობს ეს ეუნება კურთხეულას მომავალი. ხატარებს ერთად ახალ პაპთან ეს ახალად ვერც კი არ ზოგავდა. იმათაც აზიარებდა ეს. წლებითაა უცნობილი, როდის მიიღეს მათი საიდუმლოებები, როდის წლებით ეს ახლა მე კიდევ ვიმეორებ. ეს გადაცემის ფორმატი არ არის ისეთი, რომ თქვა ძალიან ფართოდ გავშალოთ ეს ყველაფერი, მაგრამ კარგით, ეს იქით იყოს. უბრალოდ მისი მარგალიტებიდან კიდევ ერთ-ერთი ესენი თქვა ქრისტიანები არიან. დავარქვათ. შეიძლება არ არიან, მაგრამ დავარქვათ. აი ზოგადის რაღაც სახელი. ახლა უყურეთ, მინდა წაგიკითხოთ სიტყვები, რომელიც მან წარმოთქვა სინაგოგაში. აი პანეკუმენიზმი ეს არის დაახლოებით კი ეს ამის მთელი ის არის. ეხლა რატო ფოკუსირდები მე ამ მაყურებელ პანეკუმენიზმი არის, ეკუმენიზმი არის მარტო ქრისტიანების შეკრება და პანეკუმენიზმი ყველა რელიგიის. და ამასაც ხელმძღვანელობს მსოფლიო საპატრიარქო ეს ცალსახად. ეხლა უყურეთ. ამ პანეკუმენიზმის ერთ-ერთი გამოხატულება ამერიკაში ჩავიდა ნიუ-იორკში შედის სინაგოგაში, სინაგოგას, რომელსაც ეშმაკთა შესაკრებელს ეძახის წმინდა იოანე ოქროპირი, შედის და რას ამბობს? ანუ ხალხისთვის რო გასაგები იყოს, რას ნიშნავს სინაგოგაში შედის? სინაგოგაში იუდაური სარწმუნოების ხალხი იკრიბება, ვინც ამბობს, რომ ჩვენი იესო ქრისტე იყო მატყუარი. და ეს კარგად რომ გავიგოთ სადამდე აქვს მასაც და აი ზუსტად მადლობა აი ეგ მინდოდა მე თქვა ნახეთ
დღეს 1 აპრილია, მოტყუება ადვილია, ყველა ვიძახით. 1 აპრილს აღდგა ქრისტე. და წარმოიდგინეთ ამ ადამიანებს რამდენად ბოღმა აქვთ ჩადებული, რომ დღემდე მთელ მსოფლიოში ხუმრობად გაავრცელეს ეს. ეს ადამიანები ჩვენს ქრისტეზე იძახიან, რომ მატყუარა იყო. ჩვენს დედა ღვთისმშობელზე არ ვიტყვი რას იძახიან, ფიქრიშიც კი რო გამახსენდება მწვენია ხოლმე. ჩვენს წმინდან ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამათთან მივიდა, ამ შესაკრებელთან და ნახეთ რა შეუნება. ჩვენ გვაქვს არა მარტო საერთო საფუძვლები, რომლებიც ჩვენ გვაერთიანებენ. ისეთები, როგორიცაა წმინდა წერილი, რომელსაც ჩვენ თაყვანს ვცემთ. პატრიარქები და წინასწარმეტყველები, რომელთაც ჩვენ სასოებით პატივს ვცემთ, არამედ საერთო საკითხებიც, რომლებსაც ჩვენ უნდა ვუპასუხოთ მშვიდობით. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ მოგიწოდებთ იქითკენ, რომ ჩვენ გავხდეთ ამ ჭაობში დანთქმად მსოფლიოში გარდასახვის წინასწარმეტყველული საკრებულოები. მოდით ხელები ჩავკიდოთ ერთმანეთს არა მხოლოდ ლოცვაში, არამედ ურთიერთ სოლიდარობის ნიშნადაც. ამას გვთხოვს ჩვენი ღმერთი, ჩვენი საერთო პატრიარქები აბრაამი, ისააკი და იაკობი, ჩვენთვის და მთელი მსოფლიოსთვის. ჩვენთვის დიდი ბედნიერება ვიეწვიოთ ამ ღვთივკურთხეულ სინაგოგას, პარკისზე, ამ შესანიშნავი ქალაქის ცენტრში. ღვთივკურთხეულ სინაგოგას. რა ვიცი. წმინდა მამები ებრაელებთან ერთად ნებისმიერ დღესასწაულს გაურბოდნენ, რომ აღენიშნა და თუ არ მეშლება აღდგომის დღე გადაწეული არის. მოძრაობს. არ უნდა დაემთხეს პასექს არცეთ შემთხვევაში. თუ უნდა გადაწიონ. რომ არანაირი ერთობა არ ქონოდათ. ხო, არ ქონოდათ ამასთან. წარმოიდგინე, ეს ადამიანი ღვთივკურთხეულ შესაკრებელს უწოდებს ამათ და ფოტიდიც უწოდებს ბოროტი გველის მიერ შეცდომილ ადამიანს. აი ეს ყველაფერი არ უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ მერე აი ამ სიტყვებს ნახეთ, წეღავ თქვი რომ შვიდობასი, ნახეთ, შვიდობით უნდა უპასუხოს, ერთიანობით უნდა. ღვთივკურთხეულია. რა შეიძლება ამ სიტყვების წინააღმდეგ კონდეს კაც არაფერი რომ არ იცოდე, რომ საწამლავს აყოლებს პატარა იქ რომელიც მოკრავს. რა იმალება სინამდვილე. მაგრამ დღეს თანამედროვე ეკლესიას ვერავინ ვერ დაამარცხებს და ვერც ესენი და სიმართლის ხმა ყოველთვის იქნება, გაისმება. კიდე ერთხელ ვიმეორებ. და რატომ თავარი რა არის? იმიტომ რომ მართლმადიდებელი ეკლესია არ იმართება მხოლოდ ეპისკოპოსებით და სამღვდელოებით, ხო? ჩვენ ვიცით რომ თუ არ მეშლება 1748 წელს, როდესაც აღმოსავლეთის პატრიარქების შეკრება გაიმართა, მისი ერთ-ერთი დებულება ასეთია, რომ ჩვენს ეკლესიაში სიმართლის მცველი არ არიან ეპისკოპოსები, მღვდლები, მეფეები და არამედ არის სინდისი ეკლესიისა მისი მრევლი. მიხდით? ეპისკოპოსი შეიძლება დააშინო, მღვდელი შეიძლება დააშინო რაღაცით. მრევლს რითი დააშინებ? ეს ადამიანები ყველაფერს თმობენ. თავის ცხოვრებას თმობენ, რომ ქრისტე ირწმუნეს და მას უნდა რომ ემსახურონ. რითი უნდა დააშინო? ამიტომ ეს ერთობა, ეს კრებსითობა მართლმადიდებელი ეკლესიისა ურღვევია. ამას ვერავინ ვერ ერევა აქ.